სიყვარულის უსმეს რა თქმა უნდა. ყველაზე მთავარი ის არის, რომ თეატრში მსახიობს თუ არ აქვს მეტყველების კულტურა, მაყურებელი ვერ გაიგებს, რას აკეთებს ის იქ. ანუ, როგორც ფეხალაც გაიცოდა, თუმანიშვილმა, ეს სტანისლავსკის თეორიიდან მოდის, ადამიანი ხიდულობს ბილებს და მოდის შენ სანახავად, შენ საცხოვრებლად, შენ სახეობას უნდა უყურებს, სახეობათა ცვლას. თუ ვერ გაიგო, იმის კულტურა უნდა ჰქონდეს, რომ ჯერ პირველად სიტყვა მიაწოდო და მერე ის გაიგებს, ის სიტყვა რამდენად ემოციურად არის წასული. თუ ემოციური მოხდი სწორია, თუ მეტყველება კაფიო და მკვეთრია, ის გაიგებს ჩემგან, მე როგორ განვისდი და ისიც ჩემთან ერთად იქნება